მოგესალმებით თავში საფრიდან დღეს არის 24 მარტი ეს არის Fox Terrier-ი სახელად ტერა მე ახალი მინადარია სამწუხაროდ მას შეხვდა ვირუსი და ჩავიბარეთ კომუნალობის მიზნით ჯერი აქვს ანუ დღეს არის კომუნალობის მეორე დღე და ნახოთ რა შედეგს გამოიწვია ჩვენი კომუნალობა განსაკუთრებით ამჟამად არის საკმაოდ რთული შანსები არის ყოველთვის 50-50-ზე და ზოგიერთ შემთხვევაში კიდევ უფრო იკლებს ეს შანსი გააჩნია სირთულეს ну ამ შემთხვევაში მეფიქრობ ჯერჯერობით არის 50-50-ზე თუ არ გამოვლინდა ნერვული ფორმა და თუ არ დამძიმდა ეს მდგომარეობა მე მიშოთლებთ ის გამოჯანმრთელებას თავალია დამოკიდებული ადეპა ზაღზე როგორ გამკლავდება ამ საშინელ დაავადებას რომელიც საკმაოდ გავრცელებული არის ამ ქალაქში და ქვეყანაში. დანიშნულება არის პატრონების მიერ მოტანილი და აი ამ დანიშნულების მიხედვით კომუნალობ ზუსტად. გამოჯამწერების შემდეგ რა თქმა უნდა წაიყვანენ თავალია რომ გადაშენს და ყველაფერმა კარგად ჩაიარეს. Все будет хорошо. Давай, выздоравливай, Сашечка, выздоравливай. Все, не спи. Красивый. Наша новая крючатюля, идите, где моя зайчка. Где моя красавчичка, где моя зайчка. Ты же привели на вечернее солнышко. Это красный мост. О, моя щука. Ну что, как ты? Лясечка, все, моя умничка, хорошая. Ой, вы все ревнуете.